ბატონ პრეზიდენტო, თქვენ აცხადებთ, რომ ქუთაისში პარლამენტის განმეტანილება მოხდებოდა დეცენტრალიზაცია, იმერეთის რეგიონი უფრო მეტად განვითარდებოდა. თუ ფლობთ ინფორმაციას, რა შეიცვალა ქუთაისში? მე გეტყვით, აქვე გადმოყვევი პარლამენტს, საქმიანობ აქ და 9 საათის შემდეგ, უფრო სწორად 9:00 ნახევრის შემდეგ თითქმის მარშრუტი არ დადის და მიწევს სახლში წასვლა ტაქსით. აქვე კითხავთ თქვენ, თუ კი ესეთი არის პარლამენტში ქუთაისში, პარლამენტის ქუთაისში არსებობა ქვეყნისთვის, რატომ არ აქტიურობენ ნაციონალები? რატომ არ დადიან ორ შაბათიდან პარას კევის ჩათვლით ყოველ სხდომაზე და რატომ არის ხშირად? ხო, და ჩემი ჭიყნა გადაწყვეტს. აი, ვიცით, თუ ფლობთ ინფორმაციას, რა შეიცვალა ქალაქში, ამით და დაინტერესებული ხართ თუ არა აპარატის თანამშრომლებით ქუთაისური ცხოვრებით. ნუ რა, დაინტერესებული პრაქტიკო ქუთაისში ჩამოყალიბდა.